ორმოცი კონკურსანტი რუსთავი იორი სეზონში შეიძლება. ისინი წამყვანებისგან სასიამოვნო ინფორმაციას გაიგებენ. მოგესალმებით და გილოცავ. ჩვენ ხართ ის კონკურსანტები, რომლებიც 40 საუკეთესოში მოხვდა. ათი გოგო, ათი ბიჭი, ათი მომღერალი 25 წელს ზემო და ათი ჯგუფი. დღეიდან დიდი კონკურენცია იწყება, თუმცა ყველაზე მეტად ალბათ გაინტერესებთ, რომელ კატეგორიას რომელი მენტორი შეხვდა. სოფოს გიორგის, თამთას და სტეფანეს ახლახანს ამ პროექტის ავტორმა საიმონ კოუელმა დაურეკა. გადაწყვეტილებაც სწორედ მან მიიღო. რამდენიმე წამში აქ 4 მანქანა გამოჩდება და ციტეული მათგანი თითო კატეგორიასთან გაჩერდება. იქიდან თქვენი მენტორები გადმოვიდნენ. ზახარ, მას შეეგებეთ თქვენს მენტორებს. მაშას ათეულები მენტორებს ხვდებია. 4 მანქანა რუსთავი იორი სეზონში შემოდის. არც ერთმა კატეგორიამ ჯერ არ იცის, ვინ გახდება მათი მენტორი. პირველი თავის მენტორს კატეგორია 25 წელს ზემოწდება. ყველას ფიქრობი თამთას გაზა. არ მეგონა თუ ჩვენი მენტორი იქნებოდა. კომპარებია. ზუსტად იმ სიმპულზე რომ 25 კით ნებისმიერ დრო შეგეძლია ცხოვრება და იწყოს აქვს თამთას. ყველაფერი შესაძლებელია. ასაკის მიუხედავად ყოველთვის და ჩვენ ამას ყოველ ერთად დავამტკიცებთ. გიორგი გაბუნია და ბიჭები. კარგად დაიმახსოვრეთ ეს სახეები მაყურებელს მიმართა, ვინაიდან ერთ-ერთი მათგანი აქედან არის X-ფაქტორის გამარჯვებული. იცოდეთ. ესე იგი, მე კი ვიცი, კი ვხვდები, რომ ირჩევნოდაც თამთას და ნახოთ იმ მოგვიანებით. მაგრამ მოგიწევთ ჩემი ატარა. მაგრამ სხვა მხრიდან შეგიძლია შეხედოთ სიტუაციას. გაგიმართოთ, რომ სტეფანე არ არის თქვენი ხელმძღვანელი. მე მიხარია ძალიან, რომ თქვენთან ერთად და ჩვენ. მენტორის გადმოსვლამდე წამები რჩება. სტეფანე და გოგოე. მე მაქანს კარები გაიყო პირველში ფეხსიკურებში და გამერკვია სოფო იყო სტეფანე და აი ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ მე მინდოდა სტეფანეს. აია. გამარჯობა. მე მგონია რომ ყველაზე მაგრები ჩვენ ვიქნებით. სოფო და ჯგუფები. სოფოს აქვს საკმარისი გამოცდილება, რომ შემოიძლია კონკრეტულად ჩვენი კატეგორია მართოს და ალბათ ჯგუფებსაც ყველაზე ძალიან გამომართლა, რომ სოფო ჩვენია. მე უფრო გაჩხარდი თქვენ. უნდა მოვიგოთ. ეს ხენი უჯერა. და მინდა და სოფო და სოფო. თანან განსხვავებული ძაღლები არ მოგწონს. ყოველდება წინ ექსპორტორი. ჯამში ყველა ბედნიერია. თუმცა ნამდვილი ბრძოლა სწორედ ახლა იწყება.